სიტყვაზე მეგობრებო, ჩვენი საღამო დასასრულს უახლოვდება. სიტყვა მინდა გადავცე ამერიკის საერთაშორისო კონკურსებისა და ფესტივალების ფედერაციის წევრს, საერთაშორისო კონკურსების ლაურეატს, საქართველოს ხელოვნების აკადემიის რექტორს, სენაკის ფესტივალის დამაარსებელს და გენერალურ დირექტორს ბატონ ვალერიან შიუკაშვილს. პრაქტიკულად რაც უნდა მომხდარიყო ამ სცენაზე დღეს, ალბათ ის მოხდა და მოდით ახლა მე არ დავიწყებ როგორც არც რაღაცა პროფესორი ლაპარაკს და არც როგორც რექტორიო თუ რაღაცა ამერიკის და ევროპის. მოდი მე დავიწყებ ლაპარაკს როგორც ერთი ჩვეულებრივი სენაკელი. რომელსაც ძალიან გული წვრება, რომ თვალ უნდა წავიდეს ამ ქალაქი. და არ მიმართარ. მინდა დიდი მადლობა. მე პრაქტიკულად ეხლა რასაც ვილაპარაკებ მარტო მადლობებს და მე მინდა გთხოვოთ, რომ ძალიან დიდი ტაში იყოს, იმიტომ რომ მე ვერაფერს ვერ გავხდებოდი, რო არა მსმენელს ერთ არტისტი, როდესაც გამოდის სცენაზე, ის თუ გამოდის სცენაზე, იმას სჭირდება სწორი მსმენელი. მე ვერ ჩამოვიყვანდი ვერც ერთ ჩემ მეგობარს, რომელიც თქვენ ამ დღეებში იხილეთ სცენაზე, მე რო არ ყოფილიყავი დარწმუნებული, რომ ამ ქალაქში ესეთი ხალხიც. დიდი მადლობა.